საქართველოს პირველი არხის უნიკალური პროექტი. დათო ევგენიძე, მულტიმედიური მაუწყებლობით. და სიმ პერიოდის მუსიკას არის რაღაცა სიტყვა და სიყვარული. გადაცემის სტუმარია მხატვარი და მუსიკოსი ანრი ბასილაია. მუსიკას რაღაცნაირად გადავდე, იმიტომ რომ ორივე ერთად რაღაც ესე არ გამოდის, რა, იმიტომ რომ არ ანიკუნა იყო სულანიკ. მოსმინე, უყურე, ჩაერთე. მე ყველაზე მეტად რაც მაკლია, ერთად ყოფნა რა. ხუთშაბათს 23 საათზე. დათო ევგენიძის საავტორო პროექტი. მუსიკის 12 მოციქული. საქართველოს პირველი არხის ყველა პლატფორმაზე.